Ვინ არის სინამდვილეში ჯორჯ სოროსი? მისი ბიოგრაფიის დაფარული ფურცლები და დესტრუქციული საქმიანობის შედეგები. ჩვენ მოვამზადეთ ამონარიდები ამ პიროვნებასთან დაკავშირებული, რომელიც სოციალურ ქსელში არის უამრავი მასალების სახით. ჯორჯ სოროსის სახელი მრავალს გაუგია, თუმცა ყველამ როდი იცის, თუ ვინ არის იგი სინამდვილეში. როგორია მისი საქმიანობის ნამდვილი მიზნები? ჯორჯ სოროსი გახლავთ ერთ-ერთი გავლენიანი წევრი მსოფლიოს დანაშაულებრივი მმართველი მასონური პირამიდის მწვერვალისა, სუპრიორ ჯენერალი, რომლის მმართველიცაა იეზუიტი ჰანს პიტერ კოლენბახი. იგი არის მსოფლიო მთავრობის საერთაშორისო ურთიერთობების საბჭოს წევრი და ბილდებერგის კლუბის ერთ-ერთი გავლენიანი მასონი, რომელსაც ემორჩილება მსოფლიოში უდიდესი მასონური მრავალგანშტოებიანი უჯრედებისაგან შემდგარი ქსელი. მასთან მჭიდროდ თანამშრომლობს მრავალი ქვეყნის სადაზვერო სამსახური. ჯორჯ სოროსი თავისი ფონდების საშუალებით მსოფლიოს 30 ქვეყანაში მოღვაწეობს და ყველა ამ ქვეყანაში იგი ერთ და იგივე საქმიანობას ეწევა. ესაა ხელისუფლებისა და ცნობადი პიროვნებების მოსყიდვა, ხელისუფლებაზე ზეწოლა, ანტისახელმწიფოებრივი და ანტიეროვნული პროგრამებისა და პროექტების ლობირება, ხელისუფლების მოწინააღმდეგე არასამთავრობო ორგანიზაციების ფინანსირება და ასე შემდეგ. და განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს მისი ბრძოლა მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ. იგი ერთგული თანა მოღვაწეა ცნობილი ავადსახსენებელი პიროვნების ზბიგნევ ბზეჟინსკის. სტორუც სოროსია მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში განხორციელებული თუ ვერ განხორციელებული სახელმწიფო გადატრიალების ხელშემწყობი, ეგრეთ წოდებული ფერადი რევოლუციების მთავარი მოქმედი პირი. დემოკრატიის სახელით მრავალ ქვეყანაში მოხდა ანტიკონსტიტუციური გადატრიალება, ხელისუფლების ძალის გამოყენებით დამხობა, დაიღვარა სისხლი, საზოგადოება გაიხლიჩა და სამდროდ დაუპირისპირდა ერთმანეთს. არაერთი ქვეყანა განადგურდა და დაკარგა სუვერენიტეტი. აი სოროსისა და მისი მასონური დაჯგუფების მიერ მართვადი ფერადიან ყვავილოვანი სახელმწიფო გადატრიალებები. სერბეთში 2000 წელს ბულდოზერული გადატრიალება, საქართველოში 2003 წელს ვარდების გადატრიალება, უკრაინაში 2004 წელს ნარინჯისფერი გადატრიალება, ყირგიზეთში 2005 წელს ტიტების გადატრიალება, ლიბანში 2005 წელს კედრების გადატრიალება, კუვეიტში 2005 წელს ცისფერი გადატრიალება. სახელმწიფო გადატრიალების წარუმატებელი მცდელობები: სომხეთში 2005 წლის მარცხი, აზერბაიჯანში 2005 წელს მარცხი, ბელორუსიაში 2006 წელს მარცხი, მოლდოვაში 2005 წელს მარცხი, მონღოლეთში 2005 წელს მარცხი, რუსეთში 2005 წელს მარცხი, უზბეკეთში 2005 წელს მარცხი. სოროსის სახელს უკავშირდება რასობრივ მღელვარებას ამერიკაში, ქალაქ ფერგიუსონში ემიგრაციულ მღელვარებასა და გაუგებრობებს ევროპაში ასევე. სოროსის საქმიანობის მიმართ მთელს მსოფლიოში მკვეთრად ნეგატიური დამოკიდებულება იზრდება. სოროსის ფონდის საქმიანობა აიკრძალა მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში, მათ შორის მის სამშობლოში უნგრეთში. უნგრეთის ხელისუფლებისა და საზოგადოების ზეწოლის შედეგად სოროსის ფონდი, ღია საზოგადოება, უნგრეთში ხურავს თავის ოფისს და გადააქვს იგი ბერლინში. თუმცა გერმანიაში წყავს მას მოწინააღმდეგეები, განსაკუთრებით კონსერვატიულ ძალებში. ისინი აღნიშნავენ, როგორც გვამცნობს საიტი The European, რომ სოროსი არასამთავრობო ორგანიზაციების საშუალებით ზემოქმედებას ახდენს ქვეყნების ხელისუფლებაზე. ამასთან იგი ფინანსურ მხარდაჭერას უჩენს ხელისუფლების საწინააღმდეგო მემარცხენე საპროტესტო მოძრაობებსა და ორგანიზაციებს,
ლობირებს საზოგადოების უმრავლესობისათვის მიუღებელ ღონისძიებებსა და პროგრამებს. Soros-ის მრავალწლიანი მოღვაწეობა მიგრაციულ პროცესებში ჩარევის ჩაფლით მკაცრად შეფასებულია ევროპული ქვეყნების წარმომადგენელთა მიერ. Ისინი აკეთებენ დასკვნას, რომ ევროპისა თუ აზიის ქვეყნებში Soros-ის საქმიანობის ერთ-ერთი ძირითადი მიზანი იყო და არის ამ ქვეყნების ეროვნული, რასობრივი, სახელმწიფოებრივი საწყისების რღვევა, ტრადიციული ცივილიზაციებისა და კულტურების წაშლა და მოსპობა. Ამიტომაც იზრდება Soros-ის საქმიანობის მიმართ უარყოფითი დამოკიდებულება. უნგრეთის მსგავსად Soros-ის ფონდი დაიხურა აზერბაიჯანში, Soros-ის ფონდი გააძევეს უზბეკეთიდან, რუსეთიდან, Soros-ის ფონდის საქმიანობის აგრძელვა ინიცირებულია სომხეთშიც. Soros-ის კრიტიკით გამოვიდა ისრაელიც, მიუხედავად იმისა, რომ Soros-ი არ უპროსწორო და ვერ მოღვაწეობს ამ ქვეყანაში. ამერიკის პრეზიდენტ ტრამპის წინასაარჩევნო კამპანიაში Soros-ის მკვეთრ კრიტიკას საგანგებო ადგილი ეკავა. ამჟამად ამერიკაში მიმდინარეობს ხელმოწერები Soros-ის საწინააღმდეგო პეტიციაზე. საზოგადოებრიობა პრეზიდენტ ტრამპისაგან მოითხოვს Soros-ის ტერორისტად გამოცხადებას და მისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევას. Პეტიციას ხელი უკვე 130,000-მა მოქალაქემ მოაწერა ხელი. ხელმოწერები გრძელდება. Საინტერესოა Soros-ის ბიოგრაფიის ცნობილი თუ უცნობი ფურცლები. Კერძოდ, მის ბიოგრაფიაში არის შავი ლაქა, რომლის შესახებაც მრავალმა არ იცის. საქმე შეეხება ჭაბუკ Soros-ის ნაცისტურ გერმანიასთან თანამშრომლობას, რომლის შესახებაც საუბარი იყო ერთ-ერთ გადაცემაში. გადაცემის ფირი მალევე გააქრეს და სავარაუდოდ იგი გაასაიდუმლეს, თუმცა მაინც მოხერხდა მისი მოპოვება. როდესაც 1944 წლის მარტში ვერმახტმა მოახდინა უნგრეთის ოკუპაცია, ჭაბუკმა Soros-მა ამას მოუძებნა შესანიშნავი გამოყენება. ის შევიდა ორგანიზაცია იუდენრატში, პოლიციაში, რომელიც ეხმარებოდა ნაცისტებს რეიხის ბრძანებების შესრულებაში. ყველაფერი ის, რისი წაღებაც არ შეეძლოთ დატოსაღებულ ებრაელებს, რჩებოდათ იუდენრატის პოლიციელებს. არსობრივად ეს იყო დაკანონებული მარადიორობა. Soros შეეძლო მათთვის, რომელთაც საკონცენტრაციო ბანაკში გზავნიდნენ, ებრძანებინა, დაეტოვებინა ძვირფასეულობა სახლში და წმენდის შემდეგ საოჯახო ძვირფასეულობით სავსე ზურგჭანტით წასულიყო სახლში. Ძნელი დასაჯერებელია, რომ ებრაული ოჯახის წარმომადგენელი მსახურობდა ნაცისტური გერმანიის ელიტურ ნაწილში, მაგრამ ამის შესახებ ჯორჯ Soros-მა თავად აღიარა 1998 წელს ერთ-ერთ კერძოდ ამერიკაში იმ დროს მოქმედ ტელესტუდია GBC-ში, გადაცემაში 60 წუთი, რომელიც მიყავდა ტელეჟურნალისტ სტივ კროპს. აქ მოყვანილი 1998 წლის ჩანაწერის შემდეგ სავსებით გასაგები ხდება, თუ რატომ მოითხოვს ამჟამად ამერიკის საზოგადოება, რომ Soros-ი ოფიციალურად ცნონ ტერორისტად. Soros-ისა და მისი ორგანიზაციების განსაკუთრებულ ინტერესს განათლების სფერო წარმოადგენს. საქართველოს მაგალითზე ჩვენ ხედავთ, თუ როგორ იხცვიან ისინი სკოლებში გამრყვნელი სწავლების დანერგვისათვის, ეროვნული და რელიგიური ცნობიერების აღმოფხვრისა და კოსმოპოლიტური აზროვნების დამკვიდრებისათვის, სექსუალური განათლების, მათ შორის LGBT მიმღებლობის სწავლების დანერგვისათვის, გენდერული თემატიკის შეტანისა და მსგავსი საკითხების წინ წამოწევისათვის. Soros-ი ხელს უწყობს ისეთი სახელმძღვანელოების შექმნას, რომლებიც ახდენენ ქვეყნის ისტორიის გაყალბებას, დეზინფორმირებას და ეროვნული ცნობიერების მოშლას, ტრადიციული ღირებულებების გაუპასურებას და მათ სანაცვლოდ ლიბერალურ ფაშისტური იდეოლოგიის დამკვიდრებას. ჩვენ გვახსოვს, თუ როგორ განაცხადა მან საქართველოში: მე არ მაინტერესებს თქვენ, არც თქვენი შვილები, მე მაინტერესებს თქვენი შვილი შვილები. ამაში ის გულისხმობდა იმას, რომ მისი საქმიანობა განათლებისა და კულტურის სფეროში მიმართული იყო და არის მომავალი თაობისაკენ,
მათ ანტიეროვნულ პიროვნებებად აღზრდასა და რეკრუტირებაზე. საქართველოში სოროსისა და მისი ფონდის განსაკუთრებულ ზისხს იწვევს ჩვენი ეკლესია და მართლმადიდებლობა. არაერთხელ გვიხილავს მის მიერ დაფინანსებული ორგანიზაციების თავდასხმები ეკლესიასა და მის წარმომადგენლებზე. სულ ახლახან კი ვიხილეთ, თუ როგორ ითხოვს სოროსის ფონდის მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაცია Human Rights Watch-ი საქართველოს კანონმდებლობისაგან მოახდინონ ყველა ნარკოტიკის ლეგალიზება. უბრუნდებით რა, ყოველივე ზემოთ ქმნის, მოვითხოვთ, აიკრძალოს სოროსის ფონდის ღია საზოგადოება საქართველოს დესტრუქციული ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეროვნული, მოზარდი თაობის, გამრყვნელი ნარკოლობისტური დემოგრაფიული კატასტროფის გამომწვევი საქმიანობა საქართველოში. ამასთან დაკავშირებით მინდა გამცნოთ, რომ 31 აგვისტოს პარასკევს 4 საათზე ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ოფისთან მართლმადიდებელი ეკლესიის სამღვდელოება, მრევლი და საზოგადოების სხვადასხვა ფენა ვაწყობთ ღონისძიებას. კერძოდ ჩვენ ჩავატარებთ საავადმყოფო ფარგლის და გავაკეთებთ განცხადებას. გთხოვთ ყველას, ვინც გულგრილი არ ახართ საქართველოში მიმდინარე კატასტროფული პროცესების გამო, მობრძანდეთ, დაესწროთ ამ პარაკლის და ერთად გამოვხატოთ ჩვენი პროტესტი და მოვითხოვოთ აკრძალვა არა მარტო ამ ღია საზოგადოება საქართველოს ოფისის და მისი საქმიანობის, არამედ ყველა იმ არასამთავრობო ორგანიზაციებისა, რომელიც ხელს უწყობენ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის, განსაკუთრებით ახალგაზრდობის სულიერ და ფიზიკურ დეგრადირებას. გმადლობთ ყურადღებისათვის. ჩვენ დღეს გესალმებით. ჩვენ დღეს მოწმენი ხდებით ჩვენი ქვეყნის განადგურებისა სულიერად და ფიზიკურად. როდესაც მაცხოვართან მოყავდათ ავადმყოფები, მაცხოვარი ეუნებოდა მიგეტეაში, შენ ცოდები, ანუ სულიერად კურნავდა ადამიანს და შემდეგ ხდებოდა მისი ფიზიკური გამოჯავრთელება. შესაბამისად, ადამიანი რომ განადგურდეს, სულიერ სულიერად უნდა განადგურდეს. ზუსტად ამას აკეთებს სოროსი და მისი ფონდი. მთავარი შემოტევა ჩვენ ქვეყანაზე ეს არის ნარკოტიკების ლეგალიზაცია, სწორედ მის მიერ დაფინანსებული და ნაკვები არასამთავრობო ორგანიზაციები არიან ამის მომხრივ და ეს არც არის დამალული, ყველა მეცის თეთრეთ მაური და უამრავნი არის, ვინც ნარკოტიკების ლეგალიზაციას ითხოვდა. სკოლებში გარყვნილების შეტანა და ეროვნულობის ტრადიციების წინააღმდეგ ბრძოლა და აგრეთვე ჩვენ ხედავთ, რომ მთელი ეს მიგრაციული პროცესებსაც მართვაშიც დიდი წვლილი მიუძღვის და იმ შეშდა შფოთს და შეშფოთებას ხედავთ ქართველების თვალებში და გონებაში, თუ სადამ თუ ესე გაგრძელდა, სადამ და შეიძლება მივიდეთ. ანუ ეს ფაქტორად ქვეყნის განადგურებას უქადის. თავიდან ნარკოტიკებზე შევაჩერებ ყურადღებას, აბობდა თითქოს ხალხი რომ არ დაიჭირონ და ტყუილა ციხეში რომ არიშდნენ ანა 5 გრამი ანაშის გამო, ამიტომ შემოიღეს ეს. ჩვენ ვეუბნებით რომ ეს ყველაფერი ტყუილია და ბოლოში ახლა უკვე ხედავთ, რომ პირდაპირ ყველა ნარკოტიკის ლეგალიზაციას ითხოვენ. ყველას, ეს არის დაღუპვა საქართველოსი. ამის უკან დგას ჯორჯ სოროსი. ამის უკან დგას მისი მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც AMD-ს ხმამაღლა გაყვირია და საუბრობენ. ჩემო თანამემამულეებო, ჩვენთვის ბრძოლა თვითონ ეძახი სოროსი, რომ ახლა ბრძოლა ომით აღარ ხდება, ახლა ხდება ფინანსებით ბრძოლა. ჩვენ რო ბრძოლაში უთანასწორო არის ბრძოლა, მაგრამ ვიცით რომ ღმერთი არის ჩვენი მფარველი და ღმერთი გიფარავდა აქამდეც ფიზიკურ ბრძოლებში, ცოტა უთანასწორო ბრძოლებიც და თუ ჩვენი მონდომება, ერთგულება და სურვილი იქნება ქვეყნის გადარჩენისა და მარტო სუფრებზე არ გაგრძელდება ჩვენი საქართველოს ქება და დიდება, ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებლად. ამისთვის საჭირო ერთად დადგომა, ღმერთის იმედად ყოფნა და მთელი სასწაულების ღმერთზე მიყრო და მოქმედება გონივრულად. მერთვა დაგლოცო და მერთვა გაკურთხოთ. აი პარასკევისთვის როგორც გითხარით, ვაპირებთ მისვლას ლოცვით პარაკლესის გადახდით და ყველაზე ძლიერი იარაღი რაც არის ქრისტიანების ხელში, ეს არის სიტყვა. მართალი სიტყვის თქვა, იმ სიტყვის გავრცელებით და ყველასთან მიტანით, ყველას გულებამდე და გონებამდე ამ სიტყვის მიტანით.
ერთმა დაგულცო და უმეთქვა. Ა კიდევ ერთი მინდა დავუმატოროთ. Ეს ღონისძიება გაგრძელება ბათუმის ღონისძიებისა, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ საკონსტიტუციო სასამართლოსთან და ასეთი ღონისძიებები იქნება მრავალი და უფრო ფართო მასშტაბიანი. Სანამ ხელისუფლება არ გაუქმებს იმ ანტიეროვნულ, ანტიეკლესიურ კანონებს, რომელიც მიღებული აქვს დღესდღეობით და არის ამოქმედებული. ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე. ეს ყველა უნდა გაიგოს და მე მინდა გითხრათ, რომ თვით ხელისუფლებაში და ჩვენ ყავს მხარდამჭერები. სამწუხაროდ ისინი ცოტანი არიან და არა აქვთ ჯერჯერობით ძალა, რომ ეს პრობლემა დადებითად გადაწყვიტონ. Ჩვენ ერთად უნდა გადაწყვიტოთ ეს პრობლემები დადებითად. Ако შეიძლება ხალხისთვის რო გახდეს ცნობილი, ვინ არის ეს ხალხი, ვინც სოროსმა გამოკვება და გამოჩიკა. გიგა ბოკერია. თინა ხიდაშელი, ქალი რომელიც თავდაცვის მინისტრია. აკაკი ზოიძე, რომელიც ლობირებს პარლამენტში ნარკოტიკებს. ნარკოტიკებს. თინა ხიდაშელი, დავით უსუპაშვილი, დავით არჩიაშვილი, გოგა გაბაშვილი. ეს ის ხალხია, ვინც პირდაპირ ვიცით რა სიტყვებსაც იძახდნენ, რომ პირდაპირ იძახდნენ, რომ ჩვენ შვილებს პატრიოტებად არ გავზდით. მუსოფაშილის სიტყვები რო გაიზდება, მე ვერ ვაიძულებ ჩემს შვილს სამშობლოში თავი გაწიროს და პარლამენტს მართავდა კაცი. მისი ცოლი მეუღლე, როდესაც თავდაცვის მინისტრი იყო, ოჯახში სადაც ესაუბარა, მიდის ამბობდა, რომ ჩვენ რუსებს უნდა შევასკდეთ. თანამედროვე შვილი ჯარში გაშვებარდო, მითი უნდა შეასკდეს ჩვენით. ეს არის ხალხი, ვინც ნარკოტიკების ლეგალიზაციას აკეთებს, ვინც LGBT თემს უჭერს ხარს, რამაც დაღუპა უამრავი ქვეყანა და წარღვნის მიზეზი და ფის რისკის მიზეზი ეს იყო. ეს არაფერ კაის არ მოიტანს. ამიტომ უნდა ვიცოთ, აი მისი გამოჩიკილები მართავენ ქვეყანას და ხალხმა უნდა მოიღოს ხმა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც 100%-ით ფინანსდებიან, რომ ხუდი უნდა გაჩერდეს მათი მოქმედება. თუ გინდა რომ ჩვენი ქვეყანა გადარჩეს. კიდევ ერთი რამ მინდა დავამატო. Თუ ხელისუფლებას აქვს პრეტენზია იმაზე, რომ წარმოადგენს ქართველი ხალხის სახეს, ჩვენი ქვეყნის სახეს, მაშინ დაუყოვნებლივ უნდა იჩძალოს ტოტალიტარული სექტა გირჩი, ხოლო მისი ლიდერი, როგორც სახელმწიფო დამნაშავე უნდა გასამართლდეს. ამ სექტამ ჩამოყალიბა დეზერტირთა კორპუსი, სადაც მრავალი ათასი უკვე ჩვენი ახალგაზრდაა გაწევრიანებული, ერთი მიზნით არ წავიდნენ ჯარში, მოიხმარონ ნარკოტიკები. Თუ კიდევ ვიმეორებ, ხელისუფლებას რაიმე გააჩნია ესეთი ღირებულება, რომელიც დაკავშირებულია ქართველობასთან, მართლმადიდებლობასთან, სამშობლოსა და ხალხის სიყვარულთან, დაუყოვნებლივ უნდა გააუქმოს ეს სექტა და კიდევ ვიმეორებ, დაუყოვნებლივ უნდა მიეცეს პასუხისგებაში ნარკომანი ლიდერი ამ სექტისა, როგორც სახელმწიფო დამნაშავე. მადლობთ. ერთ რამეს დავამატებდი ნათქვამს. მე მინდა იმ ახალგაზრდების საყურადღებო თქვა, ვინც ფიქრობენ, რომ მათი ეს ნაბეჯი რომ ამ შეკრებაში გაერთიანდებიან გიჩზე ალაპარაკი, შემთხვევის უმტკივნელო ჩაივის. ეს არის ღალატი სარწმუნოების, ქრისტეს ღალატი არის. იმიტომ რომ ამ გირჩმა პარტიამ პირდაპირ შექმნა ახალი ეკლესია, ანუ ეს არის სექტა, ჩვეულებრივი სექტა და მის რიგებში გაწევრიანებული კაცი თუ მოკვდა, მისთვის წესისაგებაც არ შეიძლება, როგორც ერეტიკოსის და წვალ საეკლესიო სწავლებით გეუბნებით და ღვთის არაფერი აღარ შეიძლება მისთვის. ესე როგორც რჯულ გამოცვლილი ადამიანი და იცოდნენ რომ აი ამ დროებით რაღაცა ნაბიჯების გამო მარადიულ ჯოჯოხეთისთვის ამზადებენ საკუთარ ზუსტად ჯოჯოხეთისთვის, რადგან ეს არის პირდაპირ ქრისტეს ღალატი, ეკლესიის ღალატი და სწორი ცხოვრების და ზნეობის ღალატი, რაც ღვთისთვის არის. არანაირ დემოკრატიულ ჩარჩოებში არ ძლებ მათი საქმიანობა. არც ერთი ნორმალური ქვეყანა ესე სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი. არც ერთი ნორმალური ქვეყანა ესეთ სექტას არ დაუშვებს თავის ქვეყანაში. ეს მხოლოდ საქართველოს დაგვცილის მთელი კავკასია, სადაც ვაჟკაცობა, ტრადიციები და მთელი მსოფლიო ნორმალური ხალხი, სხვა ქვეყნებიც კი დაგვწმიან. აი უცხო ევროპიდან ჩამოსული ხალხი იძახენ ევროპაში, ესეთი რამე არ ხდება, რაც ხდება. ამიტომ თავრობას თქვით, რომ მიხედოს ამას და მისცეს ის შეფასება, რაც უნდა მისცეს. ერთმა დაგვწეთ.